3000 კილომეტრისა და 21 დღის შემდეგ მთავრდება ჩვენი ახალზელანდიური მოგზაურობა. საქართველოს მორაგბეებისთვის მსოფლიო ჩემპიონატი დამთავრდა. საქართველოს ნაკრებმა 3 თამაში წააგო და 1 მოიგო, თუმცა მიუხედავად ამისა თამამად შეიძლება ითქვას, რომ ღირსეულად იასპარეზეს საქართველოს სპორტსმენებმა. 3-ვე წაგებული თამაში მათ დათმეს მსოფლიოს უძლიერესი ათეულის წევრ გუნდებთან. და აშკარა ხდება, რომ სხვაობა საქართველოს ნაკრებსა და უძლიერეს გუნდებს შორის თანდათან მცირდება. რა თქმა უნდა, ხაზგასმით უნდა აღინიშნოს ის, რომ საქართველოს სპორტსმენებმა დაამარცხეს თავისი ტრადიციული მეტოქე, რუმინეთის ნაკრები, საკმაოდ დამაჯერებლად დაამარცხეს და ეს იყო მთავარი წარმატება საქართველოს სპორტსმენებისა. ჩვენ ამ სამი კვირის მანძილზე ვცდილობდით გაგვეზიარებინა თქვენთვის ის შტაბეშტილებები, ნანახი და განცდილი, რასაც აქ ნახულობდით და განვიცდიდით, და აი ამ ბოლო რეპორტაჟშიც ვეცდებით გაგზნობინოთ ის სტუმართ მოყვარეობა, ის სითბო, რომელსაც ყოველ ფეხის ნაბიჯზე გზნობდით ახალზელანდიელებისგან. და ბოლოს გეტყვით, რომ რეპორტაჟებს, ვიდეო რეპორტაჟებს ახალი ზელანდიიდან თქვენთვის ამზადებდნენ ანა და დავით კაკაბაძეები. კარგად გზანდებოდეთ.